წარმოგიდგენთ ალფა სახლს ნუცუბიძეზე, ალფა რეზიდენსის ელიტარულ საცხოვრებელ კომპლექსს ქალაქის ცენტრში. ზოდის და ალფას კოლაბორაცია ჩვენს უალტერნატივო ასორტიმენტს, ქვას და კარს უკავშირდება. პროექტის არქიტექტურა ფასადის ნაწილზე ითვალისწინებდა ბუნებრივი ქვის გამოყენებას. ვიზუალის გარდა გადამწყვეტი ამ შემთხვევაში ქართული კირქვის ბევრი დადებითი მახასიათებელი გახლდათ და ქართული ქვის საწარმოში ქართული კირქვის ფილები გავამზადეთ პროექტისთვის საჭირო პარამეტრებით. ელიტარული საცხოვრებელი კომპლექსი ცხადია ითვალისწინებდა ევროპული სტანდარტების შესაბამისად შერჩეულ ბინაში შესასვლელ და საევაკუაციო ცეცხლგამძლე კარებს. ბინაში შესასვლელი ლითონის კარი შერჩეულია დამკვეთისათვის სასურველი სპეციფიკაციებით, ფერებით, ლითონის დისკითა და აქსესუარების კომპლექტაციით. კარის ფრთა და თამასები სრულად შემოსილია პივისირებული MDF-ის მასალით. ხმისა და თბოიზოლაციისათვის შიგ თავში გამოყენებულია მაღალი დაპრესვის ქვაბამბა და ორმაგი რეზინის კონტურები ჩარჩოსა და ფრთის სრულ პერიმეტრზე. აქსესუარებისათვის კი გამოყენებულია უმაღლესი ხარისხის ანჯამები, საკეტებისა და სახელური სისტემები. ცეცხლგამძლე ლითონის კარი უმეტესწილად მონტაჟდება კიბის უჯრედებში, პროექტის საევაკუაციო გეგმების შესაბამისად. მსგავსი ტიპის პროექტებისათვის უმნიშვნელოვანესია შერჩეული კარების კომპლექტაცია სრულ თანხვედრაში იყოს სახანძრო უსაფრთხოების სტანდარტებთან, რაშიც ჩვენ აქტიურად ვერთვებით დამკვეთის წარმომადგენლებთან ერთად. პროექტში ჩამონტაჟებული ცეცხლგამძლე ლითონის კარები დამზადებულია მოთუთიებული ლითონისგან. აქვს 90 წუთიანი ცეცხლმედეგობა, მაღალი ხარისხის საევაკუაციო საკეტსახელურის მექანიზმი და რაც მთავარია, თვითდამკეტი მექანიზმი. ზოდის ასორტიმენტში წარმოდგენილი ცეცხლგამძლე ლითონის კარი ლაბორატორიულად შემოწმებულია ფრანგული ეფექტისის ლაბორატორიაში და კარს მინიჭებული აქვს ევროპული EN სტანდარტის შესაბამისი სერტიფიკატი. პროექტში ორივე ტიპის კარის მონტაჟი განხორციელებულია ზოდის პროფესიონალი სამონტაჟო ჯგუფების მიერ. ალფა რეზიდენსი ზოდის წარმატებული პროექტების ისტორიის ნაწილია. გამოგყვევით, მალე მორიგ კოლაბორაციას გაგიზიარებთ.